დიახ ბატონო, ადვოკატი ზაური კინტირაია. ძირითადად ეხლა რატო შეგაწუხეთ ბატონო? 23 მაისს ზუგდიდის რაიონულმა სასამართლომ გამოიტანა განუყენებელი განაჩენი, რომელიც არ ეფუძნება არანაირ მტკიცებულებებს. ეს უბრალოდ მოგაწოდეთ ინფორმაცია კონკრეტული რისთვის ვართ მოსული და ეხლა გეტყვით უფრო შევეცდები გაგიმარტოთ რაში გამოიხატა ეს დარღვევა. ცუდი ეს არის ბატონო ჩემო, რომ იგივე ტენდენციებით როგორც ხდებოდა ადრე, გრძელდება ნარკოტიკების ჩადება, ეგრეთ წოდებული და იარაღის ჩადება. ანალოგიური ფაქტის მსხვერპლი გახდა გურამ ლაშქარავა, ადამიანს, რომელსაც ასამართლებენ და გაასამართლეს უფრო სწორედ, მარტო მხოლოდ იმისათვის, რომ მას აქვს ცუდი ბიოგრაფია, როგორც ისინი იძახიან. ესე იგი, ასამართლები არის რამოდენიმეჯერ მძიმე დანაშაულისათვის, მან ამისათვის მოიხადა 20 წელი, გამოვიდა და ჰქონდა მხოლოდ ერთი სურვილი, რომ დარჩენილიყო თავის ოჯახთან, თავის შვილებთან და შვილიშვილებთან ერთად. რისი საშუალებაც მას არ მისცეს სამართალდაცვმა ორგანოებმა, ახდენდნენ მასზე ზეწოლას, რომ მას დაეტოვებინა საქართველო ყოველგვარი მიზეზის გარეშე, მიმდინარეობდა თვალთვალი და სხვა შორის ამ საკითხთან დაკავშირებით ინტერნეტ გამოცემა არის ტესპრესი, მას ჩატარებული აქვს ჟურნალისტური გამოძიება ამ საკითხთან დაკავშირებით და ეს ყველა კადრებით ინტერვიუები დადასტურებულია თუ როგორ და რა სახის თვალთვალი მიმდინარეობდა ლაშქარავას მიმართ და რა მუხარები მოდიოდა ლაშქარავას მიმართ. როდესაც მათ ვერ მიაღწიენ ამ საწადელს და ვერ აიძულეს ლაშქარავა დაეტოვებინა თავისი ოჯახი, მიუხედავად იმისა, ის აბსოლუტურად არაფერს არ აშავებდა, სასჯელის მოხდის შემდეგ გახდა კანონმორჩილი მოქალაქე, მაგრამ რატომღაც საზოგადოებისთვის, არ ვიცი, საზოგადოებრივი ინტერესი იმაში, რომ დამნაშავე ციხიდან რომ გამოვა, მან დატოვა საქართველო, ნამდვილად არ არის. საზოგადოებრივი ინტერესი არის მასში, რომ ადამიანი დაიჭირონ მხოლოდ იმ დანაშაულისათვის, რომელსაც ის ჩაიდენს. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, კონკრეტული თანამდებობის პირებისგან მოდიოდა მუქარა თუ არ დატოვებს საქართველოს ლიკვიდაციის მუქარით, დაჭერის მუქარით, კონკრეტულად და როგორც ეხლა გურამ ლაშქარავა თვითონ განმარტავს, ეს მუქარები მოდიოდა იმდროინდელი სამხარეო პოლიციის უფროსის მხრიდან და მოადგილე ზესაშვილი იყო ესეთი, ეხლა არ ვიცი არის თუ არა მოადგილე, როგორც თვითონ ლაშქარავა განმარტავს და როგორც მასთან მოქონდათ ინფორმაცია თვითონ პოლიციის თანამშრომლებს და იმ პოლიციის თანამშრომლებსაც ასახელებს, ვისაც მოქონდა ეს, აი ვინც ამ პოსტალიონის როლს ასრულებდა ზემდგომი თანამდებობის პირიდან და მიდიოდა ლაშქარავასთან. ამითი ბატონო ჩემო, უხეშად დაირღვა ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპული კონვენციით მონიჭებული უფლებები და ასევე საქართველოს კანონით განსაზღვრული უფლებები. ეს უფლებებია, ისე იგი, ადამიანმა აგოს პასუხი მხოლოდ იმ დანაშაულისათვის, რომელსაც ის ჩაიდენს. ადამიანს გააჩნდეს სამართლიანი სასამართლოს უფლება და ბრალდებულს კონდეს უფლება თანაბარ პირობებში წარადგინოს მტკიცებულებები და გამოკვლეული იქნეს თანაბარ პირობებში ის სასამართლოში. აი ეს უფლებები, რომელიც მე ჩამოგითვალეთ, რაც განსაზღვრულია ევროპული კონვენციით და საქართველოს კანონით, არის ამ შემთხვევაში და არა მარტო ამ შემთხვევაში უხეშად დარღვეული. გამოძიების ეტაპზე ჩვენ პროკურატურას შევთავაზეთ, რომ დაეკითხათ მოწმეები, ის მოწმეები, რომელთა გამოკითხვის ოქმებით ჩვენ წარვადგინეთ გამოძიებაში. პროკურატურამ ამაზე განაცხადა კატეგორიული უარი. ამასთანავე გამოძიების ეტაპზე ჩვენ დავნიშნეთ კომპლექსური ექსპერტიზა, ამის უფლება ჩვენ გვაქვს, კომპლექსური ექსპერტიზა რაც ნიშნავს, ეხლა ესე იგი მიკრონაწილაკებზე, ზეთოვან არჩენებზე, დენთის ნარჩენებზე, თითის ანაბეჭდებზე და აბსოლუტურად ყველა ექსპერტიზა რაც საშუალებას მიცემდა გამოძიებას და შემდგომში სასამართლოს რეალურად შეეფასებინა არის თუ არა დამნაშავე გურამ ლაშქარავა და გამოეტანა სათანადო გადაწყვეტილება.
ჩვენ ვეუბნებოდით იქით პროკურატურას რომ აი ჩვენ გთავაზობთ აი ეს ექსპერტიზები ჩავატაროთ თუ თქვენ ხართ მართალი ეს ექსპერტიზა თქვენ ვარაუდს ხელს შეუწყობს და პირიქით დაადასტურებს იმას რომ გურამ ლაშქარავა არის დამნაშავე და თუ არა მაშინ რა თქმა უნდა იქნება სხვაგვარი გადაწყვეტილება მიღებული მიუხედავად იმისა 154 მუხლის სისხლის სამართლის საბრალდო კოდექსის პროკურატურას და ბრალდების მხარეს იმპერატიულად მოთხოვს იმას რომ მან უზრუნველყოს მტკიცებულებების წარდგენა საექსპერტო დაწესებულებაში პროკურატურამ ეს უგულვებელყო კანონის მოთხოვნა უხეშად დაარღვია კანონის იმპერატიული მოთხოვნა და არ შეასრულა თავისი პირდაპირი მოვალეობა ამ შემთხვევაში ისე იგი არ გადადგა ნაბიჯი შეგნებულად იქითკენ რომ დამდგარიყო რეალური სურათი და შეგძლებოდა რეალური ექსპერტიზის უფლება ჩვენ გვაქვს მაგრამ მიმტკიცებები ხო ჩვენ არა გვაქვს 154 მუხლი ბრალდების მხარეს ავალდებულებს რომ ეს მტკიცებულები როდესაც ჩვენ დავნიშნავთ ექსპერტიზას ეს მტკიცებულებები უნდა წარადგინოს მან საექსპერტო მასალები ქვია ამას წარადგინოს და ჩატარდეს ექსპერტიზა აი ეს ამ მასალების წარდგენაზე პროკურატურამ უარი გვითხრა კიდევ მეორე მიუხედავად იმისა კანონი ამას თხოვს მათ იმპერატიულად კი ერთი წუთი დავამთავრეთ ამასთანავე სასამართლო რატო ვთქვი მე რომ გურამ ლაშქარავას მიმართ დაირღვა სამართლიანი სასამართლოს უფლებები სასამართლოც კი იყო ტენდენციური თქვენ წარმოიდგინეთ ისე იგი არის საპროცესო ნორმების მოთხოვნები რითაც ჩვენ ხელმძღვანელობთ და მოქმედებთ გარკვეულ შემთხვევებში წინა სასამართლოს ხდომაზე ხდება აი ამ სავარაუდო მტკიცებულებების წარდგენა და მოსამართლე წვითავს ამას დაურთოს თუ არა საქმეს და გადავიდეს თუ არა აღნიშნული მასალები არსებით განხილვაში ეს გადაწყვეტილება წინა სასამართლოს ხდომის მოსამართლემ გამოიტანა და ჩვენი წარდგენილი მასალები გადავიდა არსებით განხილვაზე სადაც უნდა მოხდარიყო ამ მასალების გამოკვლევა და მოსამართლემ მხოლოდ იმ მიზეზით რომ თითქოს და პროკურატურამ არ იცოდა წინასწარ რომ ჩვენ ვაპირებდით მოწვევების დაკითხვას უარი თქვა მოწმეთა დაკითხვაზე ეს არის უპრეცედენტო უფლებების დარღვევა სისხლის სამართლის საბრალდო კოდექსი ამას არ ითვალისწინებს ბატონო რომ მე პროკურატურას უთხრა რომელი მოწმის დაკითხვას ვაპირებ თუ არ ვაპირებ არსებით განხილვაზე წინასწარ სისხლის სამართლის საბრალდო კოდექსი გვიწესებს ჩვენ ნორმას როგორ უნდა გავცვალოთ ინფორმაცია მხარეებმა ერთმანეთთან სავარაუდო მტკიცებულებების შესახებ და რა სახით უნდა იქნეს ეს წარდგენილი პროცესში წერია მხოლოდ ოქმი ინფორმაციის გაცვლის და არანაირი სხვა მითითება პროცესი ჩვენ არ აგვაქვს რომ მე თითქოს და წინასწარ უნდა ჩავაყენო პროკურატურა საქმის ყურში იმის შესახებ რომელ მოწმეს დავკითხავ ან არ დავკითხავ ეს არის ჩვენზე მონიჭებული უფლება ასევე პროკურატურაზე მინიჭებული უფლება მას შეუძლია არსებით განხილვის დროს მის მიერ წარდგენილი მოწმეები უნდა დაკითხავს ან არ დაკითხავს მაგრამ უფლება იმისი რომ წაგვართვა რომ ჩვენ არ დავკითხოთ ეს არის კანონის უხეში დარღვევა ჩვენი მოთხოვნა რა არის ჩვენი მოთხოვნა პირველ რიგში არის აღდგეს აი ეს დარღვევები რაზეც მე მოგახსენეთ რაც გათვალისწინებულია ევროპის კონვენციითა და საქართველოს სათანადო ნორმებით საქართველოს კანონის სათანადო ნორმებით და ამასთანავე ჩვენ მივმართეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურ ინსპექციას თუნდაც წერილობით მიმართვა სავალდებულო არ არის როდესაც მასობრივი საშუალების ხდება გაჟღერება გარკვეული ფაქტების პროკურატურა და შინაგან საქმეთა სამინისტრო ვალდებულია დაიწყოს ამ საქმეზე გამოძიება ჩვენ ვითხოვთ აი ამ უფლებების დაცვასა და აღდგენას შემდგომ სასამართლო პროცესზე ეს არის ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში და დაიწყოს გამოძიება პოლიციელთა ქმედებაზე თავად პროკურატურაში და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურ ინსპექციაში ფსიქოლოგიური ზედოლა მას მიჩენილი ყავდა ეგრეთ წოდებული აგენტი ხალი ვინმე ჟურნალისტის მანტიაში გახვეული ეს ქალი სისტემატურად დადიოდა მასთან მიდიოდა და არ აძლევდა საჭირის მოხდის საშუალებას რა ნორმალურად მოეხადა საჭირო ანუ ცდილობდა ეს ქალი რომ პირად ურთიერთობა შესულიყო ამ პატიმართან რა
ეს გრძელდებოდა თვეებისკენ წლების განმავლობაში და პარალელურად ეს ქალბატონი მიჩენილი ყავდათ იგივე აფრაზიზეებს პარალელურად მაგათი აგენტის იყო შემდეგ სტატიებიც იწერება და სტატიებსაც წერდა ეს ხალი წარმართოს რომელ გაზეთში ჟურნალში მაგრამ წერდა სტატიებს მასთან ერთ-ერთ აფრაზიზესთან რაღაც საშუალო ურთიერთობებთან დაკავშირებით სტატიებს აკეთებდა ამ დროს ეს დადიოდა ლაშქარავასთან ციხეში სისტემატურად და არაძლებდა მოსვენებას არ ვიცი რა ინფორმაცია ინტერესებდა რა კავშირი იყო საერთოდ კავშირი მართლაც დაგწნოდნენ ეს რაღაც რატო იყო დაკავშირებული და რა ხდებოდა არ ვიცი მაგრამ ფაქტია რომ თვითონ ფიქრობდა და ჩვენ ფიქრობდით რომ მიჩენილი იყოს აგენტი და რაღაცა აინტერესებდა რაღაც ინფორმაცია რა აინტერესებდა არ ვიცი ხო იგი და ციხეში და ერთი და საერთოდ აქ და რაც თავარია ეს არ ვიცი ახლა ეს ოჯახის ინფორმაციაა და ხო მე ამ საქმესთან დაკავშირებით მე არ ვარ გარკვეული და რამინდა კიდე გითხრათ ბატონო ესე იგი გამომდინარე იქიდან რომ ამ ეტაპზე ოჯახმა მისმა ახლობლებმა და გარკვეული საზოგადოების წარმომადგენლებმა როდესაც ამ ეტაპზე ვერ მიაღწიენ სიმართლეს მიმართენ პროტესტის უკიდურეს ზომას და მესამე დღეა ქალაქ ფოთში ოცნების შტაბის წინ თქვენ როგორც მოგეხსენებათ ფოთის მაჟორიტარი არის ქალბატონი ეკაბესელი რომელიც ამასთანავე არის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე და აი ამ მიზეზით ფოთი აირჩიეს და იქ არის შიმშილობა უვადო შიმშილობა გამოცხადებული შიმშილობს ალბათ 7 კაცი მე მგონი და მესამე დღე უკვე ეს შიმშილობა მიმდინარეობს ნახოთ რა შედეგს გამოიტანს ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში ყველა ხელს მივართავთ სამართლებრივს პროტესტის გამოხატვით რომ არა მარტო გურამ ლაშქარავას მიმართ არამედ საერთოდ დავიწყებული იქნეს აი ეს ტენდენცია რაც გადმოვიდა იმ 9 წლის მართლობიდან და ისევ გრძელდება ჩვენ ყველას ქონდა დიდი იმედი რომ 8 წელი ყველას ქონდა დიდი იმედი რომ სამართლიანობა და სამართალი დამკვიდრდებოდა და ესეთ ფაქტებს ადგილი არ ექნებოდა მაგრამ ისევ და ისევ გრძელდება რა თქმა უნდა 53 წლის აქედან 20 წელი მოიხადა და შვილები ისე გაიზარდა შვილი ისე შეეძინა რომ მის თვალწინ ეს აბსოლუტურად არ მოხდა რა კაცი გამოვიდა და იძახის რომ ჩემ ოჯახში დამაყენეთ მეტი არ მინდა არაფერი პოლიციიდან ხო ხონდა სანამ ციხეს დატოვებდა დაპირისპირების გეტყვით ახლა გარკვეული მინიშნებებიც არის იქ ადრე რაღაცა არჩევნებთან დაკავშირებით სხვა თემებთან დაკავშირებით მაგრამ მე როდესაც ვამბობ ტენდენცია მოდის რა არის იცით აქ არის პრობლემის ადვილად მოშორება ხო არის გამონათქვამი არ არის კაცი არ არის პრობლემა ამათ აქვთ ეთყობა აი 9 წლიდან რაც მოდიოდა ეს ტენდენციები წინა ხელისუფლების პერიოდში რა ხდებოდა როდესაც დამნაშავეებს გაუმკლავდნენ უბანში 10 ბიჭიდან თუ ვინმე ყოჩი გამოჩნდებოდა აკოშ მოკიდებდნენ ხელს რაღაცას დააბრალებდნენ და უშვებდნენ ციხეში ისე იგი შიში აქვთ ეთყობა წინასწარ რომ ეს კაცი დანაშაულს რაღაცას ჩაიდენს ამ დროს არ ჩაიდენს არ აქვთ უნარი იმისა რომ დამნაშავე რეალურად დაიჭირონ იმით რომ ჩაატარონ გამოძიება როგორც საჭიროა ისე და პრინციპი არის ერთი არ არის კაცი არ არის პრობლემა აი ეს ძინე დანაშაულებები ქონდა მკვლელობა შემდეგ პუნქტის მოწყობა ზუგდიდის ციხეში არა ის ნამდვილად იყო რაზეც იყო მან მოიხადა და 20 წელი იჯდა ციხეში საშიშად ხო აი ეს რა თქმა უნდა მოშორება იონი გზით როგორ ისევე გრძელდება ჩემო კარგო და რა მაგვირებს იცი კიდე აი როდესაც ტელევიზიით ახლა უყურებთ და დაждდება თქვა ოცნების წარმომადგენელი და ნაციონალების წარმომადგენელი ესე უნება რომ შენ ამას აკეთებდი ისე უნება რომ შენ ხო ამას ხო აკეთებდი შეგაიდე ბავშვები რა ჟოში პატარა ბავშვები ინგლავობენ რა ამ ხელისუფლებას რომ უნდოდეს შექმნის ისეთ ბარიერებს შექმნის რომ პოლიციის თანამშრომელს არ ექნება ცდუნება იმისი რომ წამალი ჩაუგდოს ამისთვის საჭიროა სულ რამოდენიმე ნორმის მიღება თუ ამ ნორმებს მიიღებენ ეს მოიშლება ერთხელ და სამუდამოდ აი ეს არის ჩვენი თხოვნა და ჩვენი